Çamovedi yesek sabırsızdan çin. Çamovedi atenşim. Tilis rüis sadra 30 წუთია 15 წუთი. Rüis 15 წუთია 7 საათზე çamovedit. Çamovprindit. Მეოთხე და ვარ საბერძნეთში და საერთოდ ну საერთოდ სხვა ცივილიზაციაა რა, საერთოდ სხვა სხვა ტიპის წესრიგია და არ ვიცი, მე ძალიან მომწონს. ხალხი მიჩქარის რეისებზე. ხა ზოგი კიდე სამსახურში, აეროპორტის სამსახურში მიწმუშაობს. Ამ მიმართულებით გამემგზავრები ახლა მეტროთი ქალაქის ცენტრისკენ. აეროპორტამდე მოდის მეტრო. Ну, აქაურ ენაზე ტრენოს და პროასტიაკოს უძახიან. ერთი არის ტრენო, ანუ იგივე მატარებელი და მეორე პროასტიაკო რა, რომელიც პროასტიაკო, რომელიც ავიცი, ქალაქის მეორე მხარეს გადის და უფრო შორს კიდე. Და სხვადასხვა ტიპის ბილეთები იყიდება იქ, მერე. Ან გააჩნია რა მიმართულებით მიდიხარ, რომელ სადგურამდე მიდიხარ, იქნა გამომდინარე კიდევ ბილეთებს. 10 ევროს ბილეთი. ძალიან დიდი აეროპორტია, აი ძალიან დიდი. Ну, სტამბულში არა ვარ ნამყოფ, მაგრამ რა თქმა უნდა სტამბულში უფრო დიდი იქნება. Ვრო თბილისის აეროპორტის და რაღაცა სხვადასხვა ტიპის აეროპორტების მერე დიდი დიდი აეროპორტია ათენის. Ну, სხვებიც არის უფრო დიდი რა თქმა უნდა. აი ათენში გაიგე მეგაპოლისის მნიშვნელობას, რა არის მეგაპოლისი. დედაქალაქი უნდა იყოს განლაგებული აი ასე რა, როგორც მეგაპოლისი, ისე ციურცეში, სადაც შეიძლება რომ განლაგდეს დედაქალაქი და მერე იქცეს მეგაპოლისად. სადაც არის ციურცე, გახედეთ ციურცე. გარშემო არის პატარ-პატარა მთები, დიდი მთებიც არის, მაგრამ ანუ არის ციურცე, რომ განაშენიანება მოხდეს რა. Soy ხა მე წავედი ბილეთი ვიყიდო. ბილეთი ვიყიდო. Gracias.